უბედური შემთხვევა მოხდა საჩხერეში. ბავშვთა სახლის ხელმძღვანელი ელექტროენერგიის ტრანსფორმატორზე მომხდარი აფეთქებისას დაიწვა. მურმან ჩადუნელს მეორე ხარისხის დამწვრობა აქვს მიღებული. დაზარალებული მომხდარში ენერგო-პრო-ჯორჯიას თანამშრომლებს, ადანაშაულებს და მათი მხრიდან გამოვლენილ უყურადღებობაზე საუბრობს. ბრალდების ადრესატი კი აცხადებს, რომ ჩადუნელი ელექტრიკოსის მისვლას არ დაელოდა და ტრანსფორმატორს უნებართვოდ შეეხო. არის მათი წვლილიც ამ საქმეში დანაშაული, იმის გამო რომ ჯერ ერთი უნდა გამოეგზავნათ სპეციალისტები და იმათ უნდა შემოწმებინათ ეს რა ხდებოდა საერთოდ ამ ელექტროენერგიის გამორთვასთან დაკავშირებით. მეორე მევთვლი რომ თვითონ ეს ტრანსფორმატორის მოწესრიგებული უნდა ყოფილიყო და მაგრამ სამწუხაროდ სანამ ჩვენი ენერგეტიკოსი მივიდა ადგილზე